საღამო მშვიდობისა. რადიო შოკოლადის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემას „ქალები საქართველოში“, რომელსაც ამზადებს არასამთავრობო ორგანიზაცია „სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი“ გლობალური ქალთა ფონდის ფინანსური მხარდაჭერით. მე მისი წამყვანი ინეზა ცომაია გახლავართ, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის ექსპერტი გენდერულ საკითხებში. ძვირფასო რადიო მსმენელებო, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრმა გადაცემათა ციკლი „ქალები საქართველოში“ მოამზადა ქალთა მეოთხე მსოფლიო კონფერენციის პეკინის სამოქმედო პლატფორმის 12 სამოქმედო სფერის გათვალისწინებით. შესაბამისად, ყოველი თვის ბოლო 4 შაბათს 18 საათზე რადიო შოკოლადის პირდაპირ ეთერში გაშუქდება საქართველოში მცხოვრები ქალების, მათ შორის კონფლიქტის რეგიონში მცხოვრები ქალების სოციალურ ყოფით მდგომარეობა, ჯანდაცვის, ეკონომიკის, განათლების, პოლიტიკის და საზოგადოებრივი ცხოვრების ნებისმიერ სფეროში არსებული მწვავე და პრობლემატური საკითხები. დღევანდელი გადაცემის თემა „ქალი და გარემო“. მზად ვარ უპასუხო თქვენ შეკითხვებს რადიო შოკოლადის პირდაპირ ეთერში. დაგვირეკეთ ნომერზე 2-985-985 ან დაგვიკავშირდით სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის ფეისბუქზე ან ვებ გვერდზე csdc.itv.g. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებია ნინო ვალიკოვი, არასამთავრობო ორგანიზაცია „ახალგაზრდა ადვოკატები“, მაია არეშიძე, 2015 წლის 13 ივნისის სტიქის შედეგად დაზარალებული. სანამ სტუმრებთან გადავალ შეკითხვით, მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ვისაუბრებთ საზოგადოებრივი ცხოვრების ერთ-ერთ უმნიშვნელოვან სფეროზე, გარემოზე. ქალთა ფონდი საქართველოში მხარდაჭერით სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრმა თბილისში, ვერეს ხეობაში 2015 წლის 13 ივნისს სტიქი დაზარალებულთა დახმარების პროექტის ფარგლებში განახორციელა კვლევა „გენდერული ასპექტების ჩართვა ბუნებრივი კატასტროფების პრევენციის პოლიტიკაში“. ეს საქართველოში პირველი გენდერულად სენსიტიური კვლევა, რომელიც განხორციელა ბუნებრივი კატასტროფების გასვლიდან უმოკლეს ვადაში და რომლის მიზანს წარმოადგენდა ცალკე აღებული მიზნობრივი ჯგუფების, ქალებისა და ბავშვების სოციალ-ფსიქოლოგიური საჭიროებების გამოვლენა, მათი დაუცველობისა და მდგრადობის მიზეზ შედეგობრივი კავშირის დადგენა. ფიქრობ, რომ რადიო მსმენელს დაინტერესებს, თუ რატომ არის აქტუალური ბუნებრივი კატასტროფების შესწავლა გენდერული კუთხით. სტიქია ხომ არ არჩევს ქალს ან კაცს. ჩვენი მიზანი იყო დაგვედგინა, ქალები და ბავშვები უფრო დაუცველნი არიან თუ არა ბუნებრივი სტიქის პირობებში. მნიშვნელოვანი იყო მათი პირველადი საჭიროებების პაკეტის დადგენაც, ისევე როგორც სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ შესაბამისი რეკომენდაციების შემუშავება, რათა მსგავსი ბუნებრივი კატასტროფების განმეორების შემთხვევაში მატერიალური ზარალი და ადამიანური დანაკარგები ყოფილიყო დაყვანილი მინიმუმამდე. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მაია არეშიძე და ნინო ვალიკოვა. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ქალბატონო მაია, როგორც ჩემთვის ცნობილია, თქვენ გახდით ერთ-ერთი რესპონდენტი, რომელმაც შეავსო ანკეტა პირისპირ ინტერვიუს მეთოდით. კვლევით გინდება, რომ დაზარალებულთა ოჯახების წევრთა დიდი ნაწილი, 85.8%, იმყოფებოდა სტიქის ზონაში. ასევე ის, რომ დაზარალებულთა უმრავლესობა იყო სპეციალური სტატუსის მქონე პირები. დევნილები, მრავალშვილიანი დედები, მარტოხელა დედები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, დაახლოებით 28%. აქედან ქალების ჭარბობდნენ 46.3%. ალბათ ძალიან რთულია იმ წუთების გახსენება, მაგრამ რა დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად? მოგვიყევით, როგორ გაუმკლავდით სტიქიას? მოგესალმებით ყველას. ყველას რთულია, რა თქმა უნდა, იმ წუთების გახსენება და მათ შორის ჩემთვისაც. ანუ ეს იყო დაახლოებით საღამოს 10 საათი იქნებოდა, როცა ეს წვიმა საშინელი ქარიც იყო, წვიმაც იყო, მაგრამ რაღაცნაირად აიცით რა არის, ანუ წვიმა კი ყველას უნდა ხიერა, ესეთი, რა ვიცი, ესეთი მე არ მახსოვს.
ციტრაშია საქმე. ჩვენი კვლევიდან გამომდინარე არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ისინი ამბობდნენ, რომ ქალებმა პირველმა დაიწყეს განგაში. იყო საუბარი მაგალითად, რომ აი შეეშინდათ, იყოთ რაღაცა გრძნობა ისეთი, რომ აუცილებლად მოხდებოდა ალბათ კატასტროფა და ამასთან დაკავშირებით ცდილობდნენ თავის მეუღლეებისთვის ეთქვათ, რომ როგორმე გაცლოდნენ იმ ადგილს. თქვენს შემთხვევაში როგორ იყო? ჩვენ არა, პირიქით, ჩვენ სახლში ვიყავით და ვცდილობდით, რომ რამენაირად ეს წყლის მასა იყო ჩვენთან შემოვარდნილი პირველ სართულზე დაიტბორა და მისგან გამთავისუფლებას ვცდილობდით, მაგრამ როდესაც ეცირო სახლიდან წავსულიყავ და გავცლოდით, ესეც რაღაც არ ყოფილა. ანუ თქვენ არ ქონიათ ასეთი აზრი? არ ქონია, იცით, ჩვენს ოჯახს და პირიქით ვცდილობდით, რომ რაღაცნაირად ერთმანეთს დავხმარებოდით და ეს წყლის მასა რაღაცნაირად მოგვეშურებინა სახლიდან, იმიტომ რომ პატარა დიშვილი მყავს და მისი ეს იყო, რომ რატო არის ეს ამხელა წყალი და პაპა სად არის, რომ ამე ეს გაიტანოს ეს წყალი, რატო ანუ ბავშვური იმით ბიძახი მე, მაგრამ ანუ ყველანაირად ვცდილობდით, რომ რაღაცა გზა ყოფილიყო, მაგრამ არაფერი. და ამ შემთხვევაში რა გააკეთეთ, რა მოიმოქმედეთ, როგორ გაეცალეთ ამ სიტუაციას? ზუსტად ალბათ 2 საათი მოუნდით წყლის მასის ანუ ხვეტას, ასე ვთქვა, სახლიდან. და ესე უშველა მას გამო. სანამ წვიმა არ გადაიღო და სანამ არ მივხვდი, რომ ძალიან სულად ვიყავი და უკვე აღარ შემეძლო მეტი, დავანებეთ თავი და მეთქი რაც მოხდება, მოხდება. თქვენ მოგვიყევით, რომ რაღაცა ვიცით ესეთი ქალბატონის ისტორია, რომელსაც მოგახსენებთ, ეს არის მეზობელი ჩვენი, ქალბატონი ნათელა უქრაშვილი, რომელიც ამ სტიქიის შედეგად დაზიანდა სერიოზულად, იმიტომ რომ მის მარტო იმყოფებოდა სახლში, როცა თავი ანუ ოჯახის წევრები შვილ სამი შვილი ყავ მეუღლეც და არ იყვნენ სახლში. ანუ ის სახლი დაიგრა, სადაც ის ცხოვრობდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის ნალექი იყო წამოსული და როცა დავინახეო, რომ ანუ გარეთ რო გამოვედი და მანქანა რომ გადაატრიალო, მაშინ მივხვდი უკვე რაღაცა არ იყო კარგად საქმეო და ამიტომ შევედი სახლში და ვცდილობდი რომ ამე საბუთები ბავშვების დიპლომი და ანუ პირადი ნივთები. ხო, ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა საბუთები უნდა გადაარჩინო. რამდენად გადამერჩინა. ფიქრობ ამაზე. კლევის მონაცემებით მოსახლეობის დიდი ნაწილი 72% უკმაყოფილო სახელმწიფო სამსახურების მოქმედებით სტიქის პირობებში. თუმცა პოც კონფლიქტურ პერიოდში მათ მიმართ დობის მანდატი საგრძნობლად იზრდება. ანუ თითქმის იგივე პროცენტია. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური და მატერიალური მდგრადობის ხარისხი. ეს თქვენ გეხებათ, როგორ მე გადაიტანეთ ეს სტიქია. როდესაც ხდები იძულებით გადაადგილებული პირი, როდესაც ხდები უსახკარო და უსახსრო ძალიან ძიმეა მისი განცდა. ასე დროს ჩვენ ხდებით ცხოვრობთ თუ არა სახელმწიფოში. რა სიტყვით, ცხოვრობთ თუ არა თქვენ სახელმწიფოში? ქმედითია თუ არა სახელმწიფოს დახმარება თქვენს მიმართ? მინდა გითხრათ, რომ ზუსტად იმ საღამოს გამგებელმა დაგვირეკა წინც, რომ როგორ ხართო, მოგვიკითხა, მართლა ესე იყო და იმ ქალბატონს სჭირდებოდა დახმარება და დილით რომ გადარეკეს, ანუ გზა არ იყო, სასწრაფო დახმარება ვერ მოვიდოდა და ვერტფრენით მოხდა მისი გადაყვანა სამამტყოფოში და იმ დღიდან უკვე რომ გათენდა ეს მაშინ მოხდა, დაიწყო უკვე ვერტფრენების მოსვლა და ხალხის ევაკუაცია იქიდან. და იქ ვინც დარჩა, ანუ ყველა იქიდან არ წამოსული, იმიტომ რომ ყველამ თქვა, რომ ზოგს ანუ პირუტყი ყავდა სახლში, ზოგი მოხუცები იყვნენ და ვერ წამოვიდნენ და ამიტომ მათ ყოველდღიურად ვერტფრენით ეწოდებოდა საკვებიც და ანუ პირველად ინი დახმარების ნიტები. ქალბატონო ნინო, თქვენ თან განმავალ შეკითხვით. აი ძალიან საინტერესო რაღაცები მოგვიყვა ამ შემთხვევაში. თქვენ რა სიტყვით, რა გამოცდილება გაქვთ ან რა ინფორმაცია გაქვთ აი ამ კუთხით? ამ შემთხვევაში მე სტიქიას გულისხმობ. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო, რომ როდესაც მოხდა ეს 13-14 ივნისის სტიქია, ჩვენმა საზოგადოებამა, ჩვენ არ ვიცი, უპრეცედენტო მაგალითი თანადგომის ყველა მართლა სამსახური საჯარო მოხელე იქნებოდა ეს, თუ არ ქონდა მას მნიშვნელობა. ეს იყო, როგორც ჩვენია ქართველებს, ხელ გულზე ვიცით რა ვიცი, თან გადაყოლა, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, როგორც იურისტებისთვის, ახალგაზრდა ადვოკატები ვართ იურისტები, აი დავფიქრე, თქვა რა შეიძლება და ჩვენ გაგვეკეთებია სტიქიის შემდგომი ვითარების თვალსაზრისით, გამოსწორების თვალსაზრისით, ანუ რა პრობლემები შეიძლება და შექმნონ და მოსახლეობას. ბუნებრივია, პირველადი დახმარება, რა ვიცი, რაც ჩემამდე მოვიდა ინფორმაცია, რაც პირადად ჩემი მოწმებია
თუ მოსახლეობის მხრიდან თუ საჯარო სამსახურებიდანაც პირველადი დახმარება მიიღო ყველამ და ყველა იყო ძალიან კმაყოფილი. თუნდაც გადაყვანა კირა დროებით საცხოვრებელში და ასე შემდეგ. მაგრამ არის შემდეგი, ანუ როდესაც უკვე დაწყნარდება ყველაფერი, უკვე მიმნარობს ეს ფორმალური საკითხები. დათვლა ზარა არის, ანუ თქვენ თვითრო პირველადი დახმარების შემთხვევაში ფაქტიურად ყველაფერი რაც აუცილებელი იყო გადარჩენისა და ყველაფერი იქნა მიწოდებული დაზარალებულების. ჩემამდე არსებული ინფორმაციით კი, აი ვისთანაც ერთადერთი პრობლემა შეიძლება და ყოფილიყო ის, ვინც თვითონ არ ეკონტაქტებოდა გამგეობას, შეიძლება გამგეობას არ ქონდა საშუალება რომ დაერეკათ. იყო ასეთი შემთხვევაც, რომ ანუ თვითონ უფრო აქტიურობდნენ, მაგრამ ვინც კი იტყოდა რომ ჩვენ დაზარალებული ვართ, ყველასთან მიდიოდა ეს დახმარება, ირიცხებოდა შემდეგ ბაზაში, უკავშირდებოდნენ ყველა დახმარებასთან დაკავშირებით. ამ კუთხით ძალიან აქტიურები იყვნენ საწყის ეტაპზე გამგეობები. ვაკისა და საბურთალოს გამგეობა. მაშულთა სამსახურ იგივეს არ ამბობდა მერია. მე ვიძახი უკვე დახმარებაზე. მე არ ვამბობ თვითონ სტიქის ღამეს, როდესაც გამოყვანა ჭირდებოდათ მოსახლეობას და არა ამას ამასთან არ მაქვს არანაირ შეხება, მართლა არ ვიცი, ეს ინფორმაცია არ მაქვს. როგორ იყო სამაშველო სამსახური, როგორ მუშაობდა, ანუ ჩვენ ცოტა მერე დავიწყეთ, ასე ვთქვათ, უკვე დაზარალებულთა კვლევა. ანუ ის დახმარება, რაც მათ ეკუთვნოდათ იურიდიულად სახელმწიფოს მხრიდან, რა მიიღეს და ეხლა გრძელდება ეს კვლევა, ვთქვათ, რას იღებენ? ჩვენი კვლევით მაგალითად იყო ესეთი რაღაცა, რომ ქალებს თქვენს ძალიან კაი ექნებოდა, როდესაც მოდიოდნენ მაგათთან ეს ამ სიმწყვეში ჩინოვნიკები, რო ყოფილიყო ერთ-ერთი მაინც ქალი, რადგანაც ქალებს ჰქონდათ თავიანთი განსაკუთრებული მოთხოვნები, რომლებიც აუცილებლად ვერ ამბობდნენ ამ სიმწყვეში მამაკაცთან და იყო პრობლემა. და ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია ზუსტად ამაშიც მდგომარეობს, რომ აუცილებელია ესეთი შერეული ჯგუფი შექმნა, როდესაც ხოლმე მიდიხარ და ეხმარები. წარმომადგენლობა იქნება თანაბარი, რა თქმა უნდა. ბუნებრივია, ეს არის ნამდვილად პრობლემა. ჩვენ საქართველოში ძალიან ისე უყურებენ რა გენდერულ თანასწორობის საკითხს. ზოგი ქალბატონიც მიიჩნევს, რომ არა აქვს ამ კუთხით პრობლემა, არა და პრაქტიკაში ნამდვილად აქვს ამ კუთხით პრობლემა. ანუ შესაბამისი ცოდნაც არ აქვს სამოქალაქო საზოგადოებას იმისა, თუ რა არის გენდერული დისბალანსი და ანუ მარტო როდესაც პრაქტიკაში ვაწყდებით რაღაცებს, მაშინ შეიძლება რაიმე არ მოგწონდეს. მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის გააქტიურება ამ კუთხით, რომ ქალბატონებს აუხსნათ მათი უფლებები. მაგალითისთვის, ჩვენ ვართ ვახორციელებთ პროექტს სტიგი დაზარალებულ ქალთა ადვოკატირება, რომელიც ხორციელდება ქალთა ფონდ საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით და აი ამ კუთხით ჩვენ პროექტში ჩავრთეთ თვითონ სტიგი დაზარალებული ქალბატონებიც, რომლებიც შესაბამის გამოკითხვას აწარმოებენ სტიგიურ დაზარალებულ ქალბატონებს შორის. და ერთ ამ კითხვის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის თუ რა წარმოდგენა აქვს ქალბატონებს მაგალითად ქონებრივ უფლებებთან დაკავშირებით და თანასაკუთრებასთან დაკავშირებით. ანუ გენდერული ძალადობის ერთ-ერთი ფორმა უბრალოდ არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით მფლობელობის საკითხი. ეს ძალიან ჩვენთანაც ძალიან აქტუალური იყო ჩვენ გამოკითხვაში. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ და ეს გამოკითხვა ხა რამდენიმე ახალი დაწყებულია, შეიძლება ითქვას ერთი ორი კვირა არის, რაც აქტიურად მიმდინარეობს გამოკითხვა და ქალბატონების უმეტესობა პასუხობს, უმეტესობა არა, აბსოლუტური უმრავლესობა, რომ საკუთრებასა და მით უმეტეს თანასაკუთრებაზე არ აქვთ არანაირი ინფორმაცია. არავისთვის არ მიუმართავთ სტიქიის შემდეგ ზარალის ანაზღაურებასთან დაკავშირებით იურიდიულ სამსახურს გულისხმობს, აქვს პრობლემა, მაგრამ არ საჭიროებენ იურისტის დახმარებას. ანუ ცოტა უცნაური ფორმულირებაა, პრობლემა გვაქვს, მაგრამ არ საჭიროებთ იურისტის დახმარებას. ზუსტად ასეთი და მონაცემები მოხსა ჩვენმა კვლევამაც, სადაც იყო ფაქტურად 73%-მა თქვა, რომ მათ არ სჭირდებოდათ იურიდიული დახმარება, მაგრამ გაირკვა, რომ თურმე იურიდიული დახმარება ძალიან საინტერესო იყო ზუსტად იმ კუთხით, რასაც ვეძახით ჩვენ კერძო საკუთრება და ვინ იქნება ამ კერძო საკუთრების მფლობელი, როგორ შეიძლება თანა მფლობელი გახდე კერძო საკუთრების. აი აქ უკვე ძალიან თვითონაც კანონმდებლობა არის ძალიან საინტერესო საქართველოში, რომელიც დაპირისპირა რაღაც არის პატარა ნიუანსები, რომელიც არის ალბათ ხარვეზი, როგორც შეიძლება თუ ხარვეზი, რომელიც არის შესაძლებელი. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის პირდაპირ ეთერში გადის გადაცემა ქალების საქართველოში, რომელსაც ამზადებს არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი გლობალური ქალთა ფონდის მხარდაჭერით. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. დაგვირეკეთ ნომერზე 2985985 ან დაგვიკავშირდით Facebook-ზე საძიებო სისტემაში აკრიპტ ორგანიზაციის სახელი სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი. ქალბატონო მაია,
რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც გამოიკვეთა ჩვენი კვლევის შედეგად, ეს კომპენსაციის საკითხია. ძირითადად სულ ყველა ფიქრობდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიიღებდა ან რა დოზით კომპენსაციას. კვლევაზე დაყნობით დაზარალებულების 83.1% არ გააჩნია ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი, ანუ განთავსებულნი არიან დროებითი განსახლების ობიექტებში. გავიდა დევნილობის თითქმის 4 თვე. ისე კვლევას თუ გადავხედავთ, რესპონდენტთა 68.7% თვლის, რომ მერიის ქონების მართვის სააგენტომ ამ საკითხის მოგვარებასთვის დაეხარჯებოდა სადღაც 1 ან 2 თვე, ნუ მაქსიმუმ 3 თვე. ჩვენ დავკავშირდით მერიის საინფორმაციო სამსახურს. სამწუხაროა, მაგრამ მათ ვერ გამოძებნეს დრო, რომ მოსულიყვნენ სტუდიაში და გაეცათ პასუხი დაზარალებულთა შეკითხვებზე. ალბათ კომენტარს დავტოვებ. ღიად, რას იტყვით, რა სტადიაზეა თქვენთვის კომპენსაციის გაცემის საკითხი? იცით რა შეა საქმე, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი გაკეთდა ამ კუთხით. ერთადერთი მე, ესე იგი, უკმაყოფილების გრძნობა მქონდა, რატო არ უნდა მოსულიყვნენ და ესაუბრათ იმაზე, რაც გაკეთდა და რაც არის ამ შემთხვევაში პოზიტიური. ფიქრობ, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა ალბათ უნდა იფიქრონ იმაზე, რომ თავისი საქმეც წარმოაჩინონ თუ გააკეთეს და ალბათ თუ არის რაღაცა კრიტიკა, ეს კრიტიკაც მიიღონ და ამ შემთხვევაში გამოასწორონ. გისმენთ გაბატონმა. მე მათ მადლობას გადავხდი, იმიტომ რომ უმეტეს ნაწილს ჩაერიცხა თანხები. ანუ თქვენ გარკვეული ხართ, რომ უმეტეს ნაწილმა მიიღო კომპენსაცია. დიახ, უმეტეს ნაწილმა მიიღო, მაგრამ თვითონ კომპენსაციის მიღების აი ეს ფორმა, როგორც ხდებოდა მისი განგარიშება, იქ რაიმე პრეტენზიები თუ გაქვთ? ანუ ეს თავიდან როგორც მე ვიცი, ანუ როგორც მაგ ინფორმაცია, ანუ სულადობის ვით არის ეს ჩარიცხული, ანუ ანუ სულადობის მიხედვით არის თუ დაკარგული ქონების მიხედვით არის აღრიცხული ქონება და ასე შემდეგ. ის რა არის? მე ვფიქრობ, რომ ეს სულადობით იყო, იმიტომ რომ მერიამ დადო თავიდან, რომ ანუ ერთი ანუ თქვენ ბოლომდე არ ხართ გარკვეული ამ საკითხში, ხო? და თქვენ ეს პირადად თქვენთან დაკავშირებით რა პრობლემა, გაქვთ პრობლემა, რა მიიღეთ, ჩაგერიცხათ, როგორ მოხდა თქვენი ამ შემთხვევაში კონფერენცია, რომელსაც ანუ როგორც პირადად ეს ეხა რეაბილიტაციის თანხა იყო თქვენი ახლის თუ როგორ? ეს არის კომპენსაცია მორალურად? აა, მორალური კომპენსაცია, რომელიც ესეც საინტერესოა. ანუ მე როგორც ვიცი, ქონების კომპენსაცია ეს ძალკი არის და კიდე არის მორალური ზიანის კომპენსაცია. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ფაქტურად ეს სწორი მიდგომა არის. მე მინდოდა იგივე შეკითხვით, რომ მოგმართოთ ქალბატონო ნინო, თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით რა შეგვიძლია? მოკლედ ეს საკითხი სტიქიის შემდეგ დაარეგულირდა, ძირითადი დოკუმენტი, რომელიც ამ კომპენსაციის წესს და გაცემის წესს განსაზღვრავს, არის ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დადგენილება 2015 წლის 13-14 ივნისის მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულ პირთა საცხოვრისი თუ ზრუნველყოფის უძრავი ქონების დათმობაზე სხვა სახის ფულად დახმარების გაცემის წესის დამტკიცების შესახებ. მოკლედ ამ დოკუმენტში არის გაწერილი, ვინ ითვლება დაზარალებულად, რა კატეგორიებია დაზარალებულის, როგორ უნდა უნაზღაურდეთ მათ ზიანი. უპირველეს ყოვლისა, მოკლედ რომ ვთქვათ, დაზარალებულად აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით ითვლება ის პირი თუ ოჯახი, რომელსაც მთლიანად გაუნადგურდა ან დაუზიანდა ნაწილობრივ ქონება. ამის მიხედვით არის გაყოფილი დაზარალებული მოსახლეობა ორ კატეგორიად. პირველი კატეგორია, რომელსაც მთლიანად დაუზიანდა და გაუნადგურდა ქონება. და მეორე, ეხლა მე ვერ ვთქვი რა. ანუ კი ბატონო, ახლა უცებ ვიტყვი, რომ მეორე კატეგორია არის, ვისაც შესაკეთებელი აქვს ქონება. თორ მაგრამ რაც შეეხება კომპენსაციას, რომელიც მორალური ზიანის კომპენსაცია ახსენა ქალბატონმა, აი ეს კომპენსაცია არის სულადობის მიხედვით და გაიცემა ყველა დაზარალებულად აღიარებულ ოჯახზე. დაზარალებულად არის აღიარებული უნდა იყოს ყველა, ვისაც ან დაუზიანდა ქონება და ვინც მოხვედრილი არის სტიკის ზონაში, რომელიც უწყვეტათა შორისმა კომისიამ გაარკვია და დაადგინა და არსებობს შესაბამისი რუკა. სტატუსი თუ აქვს, მაინტერესებს. თქვა და კომიგრანტები არიან. უპირველეს ყოვლისა, ანიჭებენ დაზარალებული სტატუსს. ამას აკეთებს მერია, დაზარალებული სტატუსი, რომელსაც ანუ მერიის სამსახური ანიჭებს აღნიშნულ სტატუსს, შემდეგ გადასცემენ ქონების მართვას აღნიშნულ მონაცემს, ქონების მართვა უფრო შეისწავლის, იმიტომ რომ იქ არის ექსპერტიზა, ნამდვილად დაზარალდა, რამდენად დაზარალდა აღნიშნული ქონება. შემდეგ ამას სია სამკითხებს თუ არის ახლა ისეთი გუმორი. ეხლა კი ბატონო, ანუ ჩვენმა კვლევამ აჩვენა და ჩვენ მუშაობის პროცესში გამოიკვეთა ორი ძირითადი პრობლემა, რაც აქვთ სტიქით დაზარალებულებს. უპირველესი პრობლემა, მაინც ვიტყოდი უპირველესი თქო, იმიტომ რომ უფრო მეტი არის ოჯახების, რომლებსაც
არა აქვს ლეგალიზებული ქონება. მოგეხსენებათ ქართველებს ცოტა ნაკლებად გვიყვარს ეს კანონთან ურთიერთობა და დამტკიცება რაღაცების გაფორმება და შესაბამისად მოსახლეობის უდიდესი ნაწილი განსაკუთრებით ახალდაბაში, ასევე წყნეთის ხევში ცხოვრობდნენ სახლებში და ეს საკუთრება რომელშიც ისინი ცხოვრობდნენ არ ქონდათ ლეგალიზებული. ან მათი საკუთრება იყო და არ იყო ლეგალიზებული, ანუ თავის სახლზე არ ქონდათ გაფორმებული და ნუ ეს ცოტა მარტივი პროცედურა, როდესაც გაქვს შენ ცნობა, რომ თქვა შენი ვისი მემკვიდრე ხარ, მისი საკუთრება იყო. და როგორ შეიძლება დამტკიცებულ ამ წუთში, რომ ეს იყო მაგათი, მაშინ თუ არ არის ლეგალიზებული, თუ არ არის გაფორმებული საქართველოში და არიან ძალიან ბევრი რაც თავარია არამართლმომიერი ფლობელები, მოსარგებლები, რომელსაც სხვადასხვა დადგენილებაში უწერიათ, რომ შეუძლიათ კომპენსაციის მიღება. ანუ ეს სუბსიდიური პრობლემატიკა. რა თქმა უნდა, იურიდიული პრობლემატიკა. ანუ ისრაჩელებთან დაკავშირებული რაღაცა ის ხვანაერი საკითხები. იურიდიული პრობლემატიკა არის უბრალოდ შემდეგ მე მიდივართ, რა თქმა უნდა, მაინც ჩინოვნიკებთან, იმიტომ რომ ანუ როდესაც შენ არ გაქვს ლეგალიზებული ქონება, რომელსაც არამართლზომიერად თუ მასწავლებელი არსებობს კანონი. დიახ, არსებობს კანონი ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების ფლობელობაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარების შესაძლებლობა. ეს არის საქართველოს კანონი. ყველა არის გაყვანილი ქირით. ანუ იმაზე არ არის საუბარი, რაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში, რომ ამ წუთას მიუხედავად იმისა, რომ არ აქვს ლეგალიზებული, თქვა ქონება, ისინი დაზარალებულები იყვნენ, ირიცხებოდნენ გამგებლობებში და შესაბამისად გადაყვანილი არიან. ანუ შეგვიძლია ჩვენ პროცედურამდე გაიარონ, მაგრამ უნდა შეაგროვონ აღნიშნული დოკუმენტები, რომელიც ამ კანონით არის გათვალისწინებული. ანუ ეს პრობლემა, რომელიც გადაწყვეტა შესაძლებელია თქვენი აზრით, ხო? გადაწყვეტა შესაძლებელია, გადაწყვეტა და ჩვენ აღეყოლება ესეთი ადამიანები, ვინც დარჩნენ აი ამ კომპენსაციის გარეშე. იმედი მაქვს მე, რომ არ გვეყოლება ესეთი ადამიანები. ერთი რამე მინდა შეგეკითხოთ, ძალიან მაინტერესებს თქვენი პასუხი. როგორც კვლევიდან ირკვევა, რესპონდენტმა 84%-მა არ იცოდა, რომ ცხოვრობდა ბუნებრივი სტიქიის მაღალი რისკის შემცვლელ ტერიტორიაზე. ანუ ვერ აცნობიერებდა მოსალოდნელ საფრთხეს და იყო სრული ინფორმაციის ვაკუუმში. თუ ამ მდგომარეობას გავავრცობთ საქართველოში არსებულ სხვა ბუნებრივ რისკს ტერიტორიებზე, იკვეთება თუ არა სახელმწიფოს პასუხისმგებლობის ხარისხი, როგორც ჩვენი სიცოცხლის უსაფრთხოების გარანტის, როგორც კონსტიტუციით არის დადგენილი. და თუ კი ირკვევა, რომ ეს ასეა, მაშინ ვინ უნდა აგოს პასუხი დაღუპულ 20 დაკარგულ სიცოცხლეზე? ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ არის საშიშროება, რომ ასეთი რამე განმეორდეს. შეიძლება თუ არა ჩვენი სამსახურები ამ შემთხვევაში იქნებიან ისეთი მობილიზირებული, რომ აი ამ სიცოცხლების დაკარგვასთან არ გქონდეს მეტი შეხება და საქმე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო არის ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი და მოპასუხე არის სახელმწიფო. მე როგორც დაზარალებულმა პირმა პასუხი უნდა მოთხოვოს სახელმწიფოს და არა ჩვენ საერთოდ ეს უდრება კუჭის ქვეყანას. როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, მე არ მაინტერესებს ვინ არასწორად რა დააპროექტა. მე ვარ დაზარალებული პირი და ამ შემთხვევაში სახელმწიფო, რომელსაც უნდა ქონდოდა შესაბამისი გასვლების სტიქიის ზონებთან დაკავშირებით, არის ანგარიშვალდებული ჩემს წინაშე. არ ქონდა განისაზღვრა სტიქიის შემდეგ, რომ რომელი ყოფილა სიცოცხლის საშიში ზონა. და აღმოჩნდა, რომ მთელი ეს ხეობა, რომელიც დაიტბორა ირგული, უმეტესი ნაწილი სტიქიის სიცოცხლის საშიში ზონა არის და შესაბამისად იქ არ შეიძლება ცხოვრობდეს მოსახლეობა. რა თქმა უნდა, ეს დიდი პრობლემაა საქართველოში. და მოპასუხე ამ შემთხვევაში უნდა იყოს სახელმწიფო, მან უნდა ჩაატარო შესაბამისი გამოძიება, ვთქვათ, ვისი ბრალია, რა დასკვნა გასცეს, მაგრამ ამას მე მგონი უფრო ძალიან დიდ გლობალურ პრობლემამდე მიუყვება. მე კიდე უკეთეს გეტყვით ჩვენი კვლევიდან გამომდინარე ძალიან საინტერესო რამეს. თვითონ ამ შემთხვევაში რესპონდენტმა უმრავლესობა მოითხოვა სტიქიური უბედურების შედეგების საკითხებზე პასუხისმგებელი პირის შტატის დაშვება. Ну, раз фикробт, Нино, საჭიროა თუ არა ასეთი სამსახური და შესაბამისი ნორმატიული აქტი, რომელშიც გაწერილი იქნება ჩინოვნიკების პასუხისმგებლობები და უფლებამოსილებები. რაღაც შტატი და სამსახურო შესაქმნელია ფაქტია. შეიძლება ის შეითავსოს, თქვათ, გარემოს დაცვის სამინისტრომ ან სხვა უწყებამ, რომელიც პასუხისმგებელია ზოგადად ამ გეოლოგიურ კვლევებზე და ექსპერტიზაზე და ასე შემდეგ და განსაზღვროს ის არეალები, რომელიც არის საშიში სიცოცხლისთვის. ეხლა ჩვენთან ისეთ განუკითხაობა მოგეხსენებათ, მე ეხა ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ღრმათ ვარ ამ საკითხში ჩახედული, მაგრამ ფაქტია, რომ შენებლობები, რომელიც მიდის ისტერიულად,
ძალიან საეჭოა მათი გამოკვლევა გეოლოგიურად როგორ ხდება და რა ხდება. და რა თქმა უნდა, ალბათ მოსალოდნელი არის, რომ მომავალ წლებში რაღაც ისეთი უბედურება მეც გეთანხმები და ვფიქრობ, რომ არ უნდა გადავდოთ ეს მომავალ წლებზე, არამედ ალბათ ჩვენი რეკომენდაციები, რომელიც გადაცემულია ყველა იმ სტრუქტურაში, რომელსაც ეს ეხება, ალბათ უნდა გაითვალისწინონ მოსახლეობის მოთხოვნა და საჭირო არის ისეთი სტრუქტურის ჩამოყალიბება და პიროვნება უნდა იყოს, რომელიც აგებს პასუხს, იმიტომ რომ დღეს როცა ჩვენ ვაბობთ საზოგადოდ ვაის უნდა აგებს სახელმწიფო, ჩვენ ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ყვაკ დაღუპული 20 ადამიანი და არ არის არავინ, ვინც ამაზე პასუხს აგებს. ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. ჩვენ კიდევ ძალიან საინტერესო იყო ამ შემთხვევაში თვითონ ის საკითხები, რაც არის დაკავშირებული თვითონ აი საინფორმაციო სამსახურების მუშაობასთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, საინფორმაციო სამსახურები უნდა მუშაობდეს ამ შემთხვევაში მედიაზე ვისაუბრებთ თუ თქვათ არასამთავრობო სექტორზე ვისაუბრებთ? უნდა ყოფილიყო ინფორმაცია იმის შესახებ, საცხოვროს ის ადამიანი არის თუ არა ის ადგილი, ტერიტორია, თქვათ სიცოცხლისათვის საშიში. რამდენად უფრო უნდა იყოს ამ ღონისძიებები ჩატარებული და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა აი ამ თემატიკაში არასამთავრობოების თქვათ ადგილი? ამ თემატიკაში არასამთავრობოების როლს ხედავ, როგორც ასეთი, როგორც ახლა ვისაუბრეთ, რომ ჩამოყალიბდეს რაღაც ამ პროცესის დაწყებას, ამ პროცესის დაწყების დაჩქარებას, რომ შეუწყოს ხელი სამოქალაქო სექტორმა ინფორმირებულებას. მაგრამ მეორე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მაგალითად ვისაც რამოდენიმე რესპონდენტისგან ისიც გამიგონია, რომ არა ვართო წინააღმდეგიო კაცო იმ სტიქიის ზონაშიც, შეგვირემონტონ ან გაგვიახლონ სახლები. ანუ იმასაც ვერ ვაცნობიერებთ ჩვენ თვითონ, რომ ჩვენი ჯანმრთელობისთვის მით უმეტეს ამ ხელა რაღაც აქვს გამოვლილი. ამოდენ ნა მართლა უბედურება, რომელიც ფსიქაზე ტოვებს მთელი ცხოვრების მანძილზე ყვალს. მიუხედავად ამისა, რა ვიცი, რატო გვაქვს ესე ქართველებს მოწყობილი ეს მენტალობა? ანუ თანახმანი არიან, რომ იქ რა თქმა უნდა უკვე აკრძალულია, არავით არის გამორიცხულია, ყოველას ვისი საცხოვრისით მოხვედრილი სტიქიის ზონაში აძლევენ ფულად კომპენსაციას ახალი საცხოვრისით უზრუნველყოფის მიზნით. ანუ იქ აღარავინ არ რომელიც მოხვედრილია სისხლის საშიშ ზონაში. თუმცა თუ რაღაც პრობლემა ექმნება კომპენსაციის მიღებასთან დაკავშირებით, იგივე თქვათ ლეგალიზებაში არის რაღაც პრობლემები, ამობენ, რომ არა იქ გამირემონტონ და იქ დავრჩები, თუ სხვას არ მაძლევენ. ანუ ის კი არა, რომ სხვა კუთხით მოვაგვაროთ. აი, ჩვენთან ძალიან საინტერესო გამოიკვეთა გენდერული როლების გადანაწილება იმ შემთხვევაში, როდესაც არის ლაპარაკი ბუნებრივი კატასტროფების პრევენციის პოლიტიკაზე. ოჯახში ირკვევა ესეთი რამ, რომ ქალბატონები, რომლებიც თქვათ სტიქიამდე ამ შემთხვევაში განგაშტეხნენ და ასე შემდეგ და ძირითადად თავის თავზე იღებდნენ ისეთ ფუნქციებს, როგორც იყო ბავშვების მომზადება, საბუთების შეგროვება და 112-ზე დარეკვა და ასე შემდეგ, ძირითადად ისინი დაკავებულები იყვნენ ამ საქმით, უკვე სტიქიის პოსტსტიქიურ პერიოდშიც, შემდეგ ძირითადად იყვნენ დაკავებული მთლიანად ყოფა-ცხოვრების საკითხებით, რომლებიც ოჯახის გადარჩენაზე იყო მიმართული. მაგალითად, ისევ ბავშვების მოხუცების მოვლა, ისევ ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ოჯახი გადაარჩინო, რაღაცა სახს ფიქრო სხვადასხვა მატერიალურ საკითხებზე და ძირითადად ეს მთლიანობაში გამოდიოდა, რომ ლიდერის ფუნქციაც კი შეითავსეს იმ მომენტში, როდესაც ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობა იყო ოჯახის. 72%-მა თქვა, რომ მაგალითად სტრესული სიტუაციები და გამომდინარე, რა თქმა უნდა, პოსტსტრესული სიტუაციები იყო ოჯახში, იყო თქვათ ამ შემთხვევაში ფსიქოლოგიური ძალადობის ძალიან ხშირი შემთხვევები. ანუ ესეც კი გადაიტანეს თავის თავზე. აი ამ შემთხვევასთან დაკავშირებით, როდესაც ქალებმა გამოხატეს აი ესეთი ლიდერული ფუნქცია იმ მომენტში და შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ ფუნქციიდა გამოდი, როდესაც უკვე მოხდა კომპენსაცია, უკვე ეს ფუნქცია, რა თქმა უნდა, დაივიწყეს და ეს არის გენდერული როლების გადანაწილების ერთ-ერთი აი ეს, რასაც თქვენ ლაბობთ, ალბათ ძირითადი ჩვენი პრობლემა საქართველოში. თქვენ კიდევ თუ შეგიძლიათ გვითხრათ, გქონდათ თუ არა ამასთან დაკავშირებით საერთოდ რაიმე ან საკითხების შესწავლა? რა თქმა უნდა, გენდერული ასპექტი არის ჩართული ამ ჩვენ პროექტში კითხვის სახით უფრო, თუმცა ქალბატონები ძალიან ერიდებიან თქვათ იგივე ოჯახურ ძალადობაზე, იმიტომ რომ გაეროს კვლევებმაც აჩვენეს, რომ ზოგადად პოსტსტიქიურ პერიოდში ყოველთვის იმატებს ოჯახში ძალადობის პროცენტობა. მაგრამ ქართველი ქალბატონები ამაზე ერთმნიშვნელოვნად პასუხობენ, რომ ყველას აქვს ნერვები მოშლილი დედა.
მაგრამ მეორე მომენტი არის ის, რომ როგორც თქვენ თქვით, აი ეს როლი იკისრეს, რომ ყველაფერს ჩაუდგნენ სათავეში. ესევე არის გამგებებთან კომუნიკაციის დროს. მე მქონდა ეს შეკითხვა გამგებებთან. ქალბატონები გაკითხავენ თუ მამაკაცები და გამგეობის ერთმნიშვნელოვანი პასუხი არის, რომ გყავს რამოდენიმე აქტიური მამაკაცის, თუმცა უმეტესობა, აბსოლუტური უმრავლესობა ქონების კომპენსაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე გარკვევა, ხელის მოწერა, დახმარების მიღება ყველაფერზე არიან ქალები ჩართული. იყო შემთხვევები, როდესაც სამსახურშიც კი არ დადიოდნენ იმის გამო, რომ ძირითადად მაგაც. კი ბატონო, იმიტომ რომ იყვნენ ჩართული ამ საკითხებში. პრობლემების მოგვარება და მიუხედავად ამისა, თანასაკუთრებაზე არა გვაქვს წარმოდგენა ამ პარალელურად, ნუ ყოველას არ ეხება რა თქმა უნდა, მაგრამ ეს წარმოდგენა ნამდვილად არ ქონდათ, მაგრამ როდესაც მიიღეს ჩვენი კითხვარი, ძალიან ბევრი 73% დაინტერესდა იმით, რომ აუცილებლად უნდათ კონსულტაციის მიღება, რამდენად შეიძლებოდა მერე თანამესაკუთრე გამხდარიყვნენ უკვე მოგვიანებით, იმიტომ რომ ფაქტიურად ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა მართლა რომელიც არის აი ოჯახში, ეს არის რამდენად შენ ფლობ რაღაც საკუთრება, საკუთრებას აწის. ანუ აი ეს არ არის პრობლემა ყოველ შემთხვევაში, როდესაც ნება გამოვლინდება, ზოგადად ჩვენ სამოქალაქო კოდექსი გვეუბნება, რომ ქორწინების დროს შეძენილი ქონება არის თანასაკუთრება. აქ არ არის საუბარი მემკვიდრეობის მიღებულ ქონებაზე. ქორწინების დროს მიღებული ქონება თანასაკუთრება. თუმცა მეორე მხარე არის, რომ მესაკუთრეთ რეესტრში, რეესტრის ოფიციალურ მონაცემებში ფიქსირდება ის პირი, რომელიც უშუალოდ დარეგისტრირებულია მესაკუთრეთ. ანუ მას შეუძლია განკარგვა ამ ქონების, სანამ თქვათ ანუ, როდესაც შენ კი ფლობ ქონებას, მაგრამ თანასაკუთრებას საკუთრად ახარ დარეგისტრირებული. ჩვენ ალბათ უნდა უთხრათ ჩვენ ქალებს, რომ აუცილებლად უნდა იყოს. შეუძლია თანამესაკუთრებას დარეგისტრება, ამას არ ჭირდება კონსულტაციები, დაიგონ თავიანთი უფლებები და ალბათ ამაში დაეხმარება თქვენი ორგანიზაცია, რომელიც ადვოკატირებას უწევს. შეიძლება თქვენ ტელეფონის ნომერი? კი ბატონო, ჩვენ ვახორციელებთ როგორც უკვე თქვით, სტიკით დაზარალებულ ქალთა ადვოკატირებას, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები, მდებარეობს ისაკაძის ნომერ 7-ში. ვაზისუბნის ქუჩა არის და შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ 10 საათიდან 6 საათამდე ტელეფონის ნომერზე 2-37-55-03 და გაუწევთ კონსულტაციას ყველა ამ პრობლემურ საკითხთან დაკავშირებით. პროექტის ფარგლებშიც და ისეც, რაც აინტერესებთ ქალბატონებს. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, გადაცემით ქალები საქართველოში და დამატებით მინდა აღვნიშნო. კვლევა დაიბეჭდა წიგნად და გადაეგზავნა ყველა იმ სახელმწიფო უწყებას, მის მოვალეობაში შედის ბუნებრივი კატასტროფების შედეგების პრევენციის მიზნით ღონისძიებების გატარება. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში მივიღეთ პასუხი ორი სამინისტროს მხრიდან. ეს არის ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოვთა სამინისტრო და საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო. ეს უკანასკნელი გამოხატავს მზადყოფნას, განიხილოს კვლევის ფარგლებში წარმოდგენილი რეკომენდაციები და მათი განხორციელების კონკრეტული გზები, რაც გვაიმედებს. ძვირფასო სტუმრებო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. თქვენ უსმენდით გადაცემას ქალები საქართველოში, მომზადებული სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის მიერ გლობალური ქალთა ფონდის ფინანსური მხარდაჭერით. გადაცემის მოსმენა განმეორებით შეგიძლიათ არასამთავრობო ორგანიზაციის ვებგვერდზე csdec.itvg ან ფეისბუქის საძიებო სისტემაში აკრიფეთ ორგანიზაციის სახელწოდება სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი. მე ვიყავი ინეზა ცომაია და შემდეგ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ საერთაშორისო აქციაზე, 16-დღიანი კამპანია გენდერული ძალადობის წინააღმდეგ, რომელსაც აღნიშნავენ მთელს მსოფლიოში და რომელიც მიზნად ისახავს ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე საზოგადოებრივი ცხოვრების ცნობიერების ამაღლებას და ქალთა უფლებების ირგვლივ სამოქალაქო კონსოლიდაციის გაძლიერებას. ერთმანეთს შეხვდებით 25 ნოემბერს. მომავალ შეხვედრამდე.